Administrațiului Samartal Darvovisus, Hutme Driani, Patim Rubelis, Afsan Șneverom, Cartul Iosnabis, Artivist Evident, Dar Evident, Eurobit, Aralitis, Incident, Isam Munstar, Chupši, Ola Zemeta, Tazar Lebuli, Ire Biarian. Mă am asupra șirep, peda pe tuhmetul lui Zdagag Milaxi, sunt un gai mort, scala goși, Helisul are sula gonuia și de stilul Dașin, ușor, hadam ce rebi, da, un ceolubi, magram, mi-mi da. Utramatul este că nu se va cere bine, dar se va și nebine, dar vechiul Hardam Jelis Pirik, este să-ți accepte tu progozile rebinda, ucuciune va se rebinda, halcul progozian deba. Ovetul este rogut, rusa este tirame, deba, mete, meurut, ca să mete, Hardam Jelis Mogdis, mete, halcul de gazarul neba. David Areba, Gorsi, a fost irda pe reterșiurtat Gorsta, ce un corespondent, Nodar Schirlazes, Bolo, detaliile bitis, irda pe reterși sau brăps, Nodar Gamarciuva, Trisment. Să samartul procesul de lichidare se desfășoară dacă samartul Ecaterina Zaranadze, aralitis de unde a fost afectat și măcar incidentul, lichidul monatelor este lichidul metrienii bătim robami usajă. Cartul iotz nevis mchidan dacă au bulebi arian aha gogiașule, Levan Saguria da Vladimir Janizașule, xolo. Egrit de bul meurem mchidan dacă au bulebi arian. Aralitis de unde a fost afectat mama afectat Levan mai surate da deputat Vadri Basișule tânda aflu bulupiere gigoșașule. Axanici nu iar este spactirom. Cartul iotz nevis eurebi măcar lichidul rost coilazne. Meta dazar arden de sasamar tu de targenel video pirze, arsa dar cianda tundat erti pacti romlis mihaditat ampirema cartul iotsene biseurema romelime matgans se urat hopa miagene samis miuhedavat, mosamartle matas hukmet riani patim roba miusaja. Stagaue buleb cartul iotsene bistagaue bulebic, ahetis hoada sua izolatore psigada iuan.
მოიტანეს. Რაც შეეხება დაკავებულების ადვოკატს, იგი აცხადებს, რომ მოსამართლის გადაწყვეტილება არის უსაფუძვლო და მას აუცილებლად გაასაჩივრებენ. Აღსანიშნავია ისიც, რომ სასამართლო პროცესზე მოსამართლე ეკატერინე ზარნაძემ ადვოკატი თამარ თედლიაშვილი ორჯერ დააჯარიმა, პირველად 50-ლარიანი ჯარიმით, შემდეგ კი 250-ლარიანი ჯარიმით. Ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავესაუბროთ ადვოკატს, რომელიც მოგვიყვება თუ რა ხდებოდა სასამართლო პროცესზე და რამდენად საფუძვლიანად იქნა დაკავებული ქართული ოცნების წევრები. Galotan Tamam, მოგესალმებით. Წუხელის დაახლოებით პირველ საათზე გორის რაიონის სასამართლოში წარმოდგენილი იქნა ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის სამი პიროვნება: კოალიცია ქართული ოცნების წევრები ვლადიმერ ჯანეზაშვილი, კახაბერ გოგიაშვილი და დავაზუსტებ თოტნე შენგელია, რომლებიც წარმოდგენილი იქნენ ადმინისტრაციულ სამართალდამკვირვებელთა და კოდექსის 166 მუხლის საფუძველზე. Სასამართლო პროცესი დასრულდა როგორც თქვენ ძანეთ დილის 5 საათზე, რის შედეგად ჩემი დაცვის ქვეშ მყოფებს განესაზღვრათ 15 დღიანი მოთავსება დროებითი მოთავსების იზოლატორში. კახაბერ გოგიაშვილი გადაყვანილი იქნა თელავის იზოლატორში, ხოლო ვლადიმერ ჯანეზაშვილი და ცოტნე შენგელია განთავსებული იქნენ საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორში. უშუალოდ პროცესზე რა ხდებოდა ამბობენ, რომ ბრალდების მხარეს ახალდა მოწმეები, რომლებიც გაადასხობდნენ ამ ყველაფერს. Ჩემს მიერ დაკანებული იქნა შუამდგომლობა რამოდენიმე მოწმის დაკითხვის თაობაზე, რომელიც დაკმაყოფილდა. ასევე საპასუხოდ ოქმის შემდგენმა პირმა, ბატონმა თეიმურაზ როსტომაშვილმა, წარმოადგინა ზეპირი შუამდგომლობა მოწმეთა დაკითხვის თაობაზე, თუმცა მოსამართლის შეკითხვაზე თუ კონკრეტულად რომელი მოწმეების დაკითხვას ითხოვდა მხარე, მან ვერ დაასახელა. შემდგომ იმის გამო, რომ გაიხსენებინა ბატონ თეიმურას და საკითხო წვეთა ვინაობა, გამოცხადა 5 წუთიანი შესვენება პროცესზე. 5 წუთის შემდეგ ბატონმა თეიმურაზმა უკვე წარმოადგინა 3 ადამიანის ვინაობა, რომელიც შემდგომ დაკითხული იქნენ პროცესზე. ხოლო ერთი მოწმის დაკითხვაზე ეთქვა თუ არის აღნიშნული მოწმე არის გამომძიებელი, რომელსაც ახალი არაფერი არ შეეძლო ახალი მტკიცებულების წარმოდგენა. ხოლო ის მოწმეები, 3 მოწმე, რომლებიც არიან ჩასახლებაში მცხოვრები მოწმეები, დაკითხული იქნენ. მიუხედავად ამისა, ვერც ერთმა მოწმემ და ვერც წარმოდგენილმა ვიდეო მასალამ ვერ დაადასტურა ის, რომ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფმა პირებმა ჩაიდინეს რაიმე სამართალდარღვევა ან გადაცდომა. ამის მიუხედავად სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება მათი დროებითი მოთავსების იზოლატორში განთავსების თაობაზე, როგორც მოგახსენეთ, 15 დღის ვადით. ხოლო რაც შეეხება ჩემს დაჯარიმებას, თქვენ აღნიშნეთ, მე დამაჯარიმა მოსამართლემ ორჯერ, პირველად 50 ლარის ოდენობით, ხოლო პროცესის ბოლოს 250 ლარის ოდენობით, იმის გამო, რომ მე ვესაუბრებოდი ჩემი დაცვის ქვეშ მყოფ პირებს ოდნა მეთხანს, რაც ის ალბათ არ ვიცი, დრო გინდა ადგინა, იყო განსაზღვრული ჩემთვის სასაუბროდ გამოყოფილი დრო. დიდი მადლობა. რამდენიმე კვირის წინ სასამართლო ასევ გამართა სასამართლო, სადაც გაასამართლეს მერეჩი მომხდარი ინციდენტის დროს დაკავებული პირები. 10 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს ქართული ოცნების ორ წევრს და ასევე 10 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს ეგრეთ წოდებული ზონდერჯგუფების ორ წევრს, მაგრამ ზონდერჯგუფების წევრები დაკავებიდან 2 დღეში გაათავისუფლეს ქართულ ოცნებაში. ეჭვობენ, რომ ამ შემთხვევაშიც ხელისუფლება ასევე ამ დაკავებულ პირებს, რომლებიც უშუალოდ არ გვებდნენ კარალეთში მომხდარ შეხვედრას ქართული ოცნების წევრებთან, მათაც ხელისუფლება ვადაზე ადრე გაათავისუფლებს. დიდი მადლობა. გორიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა კარალეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავებასთან დაკავშირებით. განცხადებას ავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ 2012 წლის 11 ივლისს სოფელ კარალეთში კოალიცია ქართული ოცნების მომხრეებსა და მოწინააღმდეგებს შორის ინციდენტი მოხდა. სიტყვიერ შეურაცხყოფას ფიზიკური შეხლა-შემოხლა მოყვა პოლიციის მიერ ფაქტის ამსახველი ვიდეო ჩანაწერის შესწავლის შედეგად. იდენტიფიცირებული და დაკავებულები არიან ინციდენტის მონაწილე პირები: ცოტნე შენდელია, კახაბერ გოგიაშვილი, ვლადიმერ ჯანეზაშვილი და გიორგი გოჩაშვილი. ასევე დაკავებულია ლევან მაისურაძე, რომელმაც სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ჟურნალისტებს. გორის რაიონულმა სასამართლომ 5-ივე დაკავებულს 15 დღით ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. მაშ ასე ვინარიან კარალეთის ინციდენტის მონაწილეები? შემთხვევის დროს დაზარალებულმა ჟურნალისტებმა და ქართული ოცნების წევრებმა მათი იდენტიფიცირება მოახდინეს. მერეთისგან განსხვავებით კოალიციის ლიდერებს კარალეთში კრიმინალური წარსულის მქონე პირები დახვდნენ. კოალიცია ინციდენტის ორგანიზებაში პარლამენტარ ბადრი ბასიშვილს ხდებენ. ამერე გაწიებათ!
Levan mai surate, Araletis devenită de asta că nu mă sapăs. Gogi Gochashvili, soret am adamian sa danashaulebs, kakhi kaladze mis provocirebasa da ojakhis sheuratqobashi. Chen sheni ima, vis gamo da kargi. Vis gamo da kargi. Sakitqobs vis batle. Vis gamo. Pulis gamo, ეს კიდე არის როგორც ვიხარით კვლელი აჭაღი რომელიც იჭდა და გამოუშვეს იმის გამო რომ ეხლა წინასაარჩევნო გამოიყენონ და დააშინოს და შეურაცხყოფა მიაყენოს ხალხს ეს ლევან მაისურაძის ხელია მაღლა არალეთის ინციდენტის მთავარი მონაწილეების იდენტიფიცირება შემთხვევის დროს დაზარალებულმა ჟურნალისტებმა შეძლეს ერევნის და ქურთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანოს წმუნებულები არიან საჯარო მოხელეები პირველი მათგანი რომელიც პირველი წამოვიდა ჩემს გენარი ლევან მაისურაძე იქვე მასთან ერთად იმყოფებოდა გოჩაშვილები ძმები ქართული ოცნების წევრები კარალეთის ინციდენტის ორგანიზებაში ბრალს პარლამენტარ ბადრი ბასიშვილს დებენ ეს ინციდენტი მოაწყო კახა კალაძემ და ქართული ოცნების აქტივისტებმა რა ზუსტად მაგათი პროვოკაცია იყოს და მოსახლეობამ ასოხი გასცა და ყურდღლებებით გაიქცნენ იქით. ამ ადამიანს თუ რა წარსული აქვს და რა წარსულის მქონე ადამიანია, ძალიან კარგად ვიცით, ეს იყო ჩვეულებრივი კრიმინალი. იყო ეგრეთ წოდებული მოვაჭრე, რომელიც ნარკოტიკებით ვაჭრობდა. რაც შეეხება ინტერნეტით გავრცელებულ კადრებს, სადაც კალაძის დაცვის წევრი მისი შემთხვევის ადგილიდან გაყვანის მცდელობისას იარაღით ჩანს, კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ასე პასუხობს. კადრი მე არ მინახია, ვინ იღებს ამ იარაღს, მაგრამ მინდა გითხრათ, ეს იქნებოდა ალბათ მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის მიზნით, იმითო ჩვენ ფაქტიურად გავწირეს ამ ადამიანებმა. კარალეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სახალხო დამცველმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტური გამოძიებისკენ მოუწოდა. Coaliția ქართული ოცნება გორში დაგეგმილი არც ის წინ განცხადებას არცელებს და უწყებათა შორის კომისიას მიმართავს. Მას მერე რაც კოალიცია ქართულმა ოცნებამ ფართომასშტაბიანი წინასაარჩევნო საქმიანობა დაიწყო და მხარდამჭერთა მრავალათასიანი არცერები გამართა თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, ხელისუფლება ყველა გზით ცდილობს წინაღუდროს და შეაჩეროს ეს პროცესი, ნათქვამია კოალიციის განცხადებაში. ქართული ოცნების განცხადებით კოალიციის ხალხთან შეხვედრების ჩასაშლელად ხელისუფლება იყენებს მორჩილი ჩინოვნიკებისა და მათი ნათესავებისგან შემდგარ ეგრეთ წოდებულ რაზმებს. Სწორედ ამ რაზმებს უპირისპირებს ხალხსა ამით ცდილობს შექმნას ისეთი სურათი, თითქოს ორად გახლეჩილი მოსახლეობა ერთმანეთს უპირისპირდება. კოალიცია ქართული ოცნება მოუწოდებს ხელისუფლებას სასწრაფოდ აღკვეთოს ასეთი დაპირისპირებები, რათა ეს პროცესები კიდევ ერთხელ არ გასცდეს კონსტიტუციის ფარგლებს და არ გადაიზარდოს სამოქალაქო დაპირისპირებაში, რაც სრულიად დაუშვებელია. კოალიცია ასევე მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხვალინდელ არციაზე შეასრულოს თავისი პირდაპირი მოვალეობა და უზრუნველყოს ზემოაღნიშნული არციის მონაწილეთა უსაფრთხოება, როგორც არცის მიმდინარეობისას, ისე გზებზე მოქალაქეთა გადაადგილების დროს. Am წუთებში საქალაქო სასამართლოში ელიტა ბურჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით პროცესი მიმდინარეობს. სახელმწიფო აუდიტი სამსახური კომპანიისთვის დაახლოებით 3.400.000 ლარი ჯარიმის დაჭისრებას ითხოვს. Პროცესს განცა პაპავაძე ესწრება, მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. Და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ საქალაქო სასამართლოს და ჩვენ კორესპონდენტი განცა პაპავაძე დეტალებით განცა ისმენთ. გამარჯობა, საფო ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ შედგენილი სამართალდარღვევის ოქმის განხილვა ელიტა ბურჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს. საქმე ეხება ოქმს, რომლის მიხედვითაც კომპანია პოლიგრაფიული დანადგარები შეიძინა და კოალიცია ქართულ ოცნებას შემავალ პოლიტიკურ პარტიებს უფასო მომსახურებას უწევდა და მას უბეჭდავდა საარჩევნო ატრიბუტიკას. ამ ბრალდებასთან დაკავშირებით გუშინ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოთხოვნით კომპანიის საბანკო ანგარიშებიც დაყადაღდა. ესე ელიტა ბურჯის ადვოკატმა ალექსანდრე ბარამიძემ შუამდგომლობაც დააყენა, მან მოსამართლეს აცილება მოითხოვა, ვინაიდან სხდომაზე დაგვიანებით გამოცხადა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმომადგენელი, თუმცა მოსამართლემ პროცესის დაწყებისას მას არ მოსთხოვა მიზეზი, ობიექტური მიზეზი, თუ რატომ დაიგვიანა ამ პროცესზე. სანდრო ბარამიძემ ასევე განაცხადა, რომ მათ არ მიეცათ გონივრული ვადა, რათა წარმოედგინათ მტკიცებულებები. სანდრო ბარამიძე ასევე თვლის, რომ შეცდომით არის დათვლილი ჯარიმის ოდენობა, ვინაიდან ის გამოთვლილი არა გაწეული მომსახურების ღირებულების მიხედვით, არამედ შეძენილი
ძველი ტექნიკის ღირებულების მიხედვით ეს ინფორმაცია დაადასტურა კონტროლის პალატის წარმომადგენელმა პროცესის მიმდინარეობისას სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით კომპანიამ კოალიციას 680,000 ლარის უკანონო მომსახურება გაუწია საჩელის დაკმაყოფილების შემთხვევაში კომპანია სამსახის ხუთმაგი ოდენობით დაახლოებით 3,400,000 ლარით დააჯარიმებენ. Madlova perda peretarshi gvantsa papavadze saubrobda saxamtsipo auditis samsakhurma elita burjis sabanko angarishebi jer kidev gushin sagamos daagadaga kompaniashi garzavneli ofitsialur tserelshi tseria rom amis mizezi mokhalakheta politikuri gaertianebebis shesakhab sakartvelos organuli kanonis darqveva mogaladzis utsqebis ganmartebit elita burjma ori poligrafiuli sabejtsi danadrari sheidzina retats upasot emsakhureboda koalitsiashi shemaval partiebs umsadebda saarchevno atributebs kompaniashi atskhadeben rom saxamtsipo auditis samsakhuri tsrulobs radran elita Burgi ხელშეკრულების საფუძველზე უწევდა მომსახურებას კოალიციაში შემავალ პარტიებს, საიდანაც ასევე ოფიციალურად მომსახურების საფასურს იღებდა. Თვითონ ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, კომპანია ელიტა ბურჯის დაყადაღების თაობაზე ყოველგვარ კანონიერ საფუძველს არის მოკლებული და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ხვალდელ სასამართლო პროცესზე ვერც ისეთი მტკიცებულება ვერ იქნება წარმოდგენილი, რომელიც გაამყარებს მათ პოზიციებს. Konstitucijos kūčiaze devnilebis chasakhlebashi amjamat simshvidia shenobas datsvis politsiis randomnime tanamshromeli itsavs. Gushin gviaghamit meure klinikuri saavadmqopos pirveli sartulis daqaoba miusafar bavshtam shoblebmas sades, tumsa mat amis sashvaloba devnilebma ar mistes. Matshoris dapirispireba moxta ris gamots adgilze patrulis tanamshromlebi mividren devnilebis ganchadebit randomnime dghe shenobis pirveli sartulis sades akhamde stomatologiuri klinika iqo gatavisuqlda. Am territoriis daqaobas ki isini kanoniera dapireben. Tide da tsavida savadmqoposhi gaagzavnes iseti ro gatishulis 4 shulis deda shlis gadarcha jer ertkhel iqo mtqarshi chaxta upulobis gamo es tavshesapari uqe bavshets gviqria ro sashvaleba agara gvako chveni ertadeti motkhovna ofitsialurat am korpusze mokhvdes gadamotsmeba imetom rom ak tskhorobs 20 devnili danarcheni aris gakhiravebuli dagiravebuli Ახტა კონსტიტუციის ქუჩაზე ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ჩვენს კორესპონდენტს თამარი ლურიძეს. Ტექნიკური შეფერხებისთვის ბოდის უხდით განვრცობთ რამოშობას. ფოთში ტექნიკის მაღაზიებში სარეალიზაციო სატელიტური თეფშები ვერ შემოართ პრობლემა ლილოში სატელიტური თეფშების ჩამორთმევის შემდეგ დაიწყო. ფოთის ბაზრობასა და მაღაზიებში სატელიტური თეფშები ლილოდან შემოქონდათ, ამჟამად ისინი წინათოებში შემოტანილ თეფშებს ყიდიან. სარგენტო ტიესპრესთან საუბარში გამყიდველები ამბობენ, რომ უკვე შემოტანილი თეფშების გაყიდვისას მათ პრობლემა არ აქვთ. ერთ-ერთი მაღაზიის მეპატრონის თქმით, სატელიტური თეფშები ლილოდან შემოქონდა, მაგრამ დაყადაღების შემდეგ მას სხვა მომწოდებლის მოძიება მოუწევს. თითქმის ერთი კვირა ლილოდან საქონლის მიწოდებას ელოდება ბაზარში განთავსებული ტექნიკის მაღაზია, თუმცა ადაღის დადების გამო მომწოდებელი საქონლის გამოგზავნას ვერ ახერხებს. მენი არის ასეთი ორგანიზაცია, ŠPSMN-ი, რომელიც არის ლილოში, იქიდან ღებულობთ ამ თეფშებს. ბოლოს დაახლოებით ერთი თვეზე უფრო დიდი ხნის უკან, ალბათ ერთი თვე რა. ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. და მიზეზი რის გამო არა გაქვს? თვეში ლილოდან ღებულობდი და არ არის ლილოში და ეს დაღადავდა, გვირას უნდა გადმოვიდნენ, ვერ გადმოვიდნენ, ვერ ხუთებას უნდა გადმოვიდნენ, ვერ გადმოვიდნენ. სატელიტური თეფში გაყიდვაში იქ აღარი უკვე თქვენი ქანელი უკვე არც მჭირდება ამჟამად არაფერი რა მაგრამ ბოლო პერიოდში მოთხოვნა სატელიტური თეფში გაიზარდა შემცირდა ლადოდახში ინფოცხრის ჟურნალისტია ზარნაძეს დაუდგენელი გადამღები ჯგუფი დასდევს და უადრილო კითხვებს აძლევს. ვინმე თეონა, რომელსაც თან ტელეოპერატორი ახლდა, დაინტერესდა, ვისი დაკვეთით მუშაობს ინფოცხრის ჯგუფი. თავადრი აცხადებს, რომ დამოუკიდებელი ჟურნალისტია და ჯგუფის საქმიანობის შესახებ აგროვებს ინფორმაციას. მე დამოუკიდებელი მომხარ თავს და რას იღებთ ძირითადად? დევიზი მეკარი შენ რატო უნდა გიპასუხო ადამიანს, რომელსაც მარტო პრესკატაზე დაწერია პრესა? საზოგადოებრივი მაგის გარდა რომ მე დაკავკეთებ ისიც. კი, ზუსტერესებს. სადად იხართ რას აკეთებს და რას? თავისუფალი ჟურნალისტი, ეგერ გიწერია ინფოთხრი ჟურნალისტი, თქვენ ხო ყავს პროდიუსერი?
მე ვარ დამოუკიდებელი ჟურნალისტი და ერთად მინდა იმას გადავიდეთ. ვაგროვ თქვენზე ინფორმაციას მაინტერესებს. რა დადიხათ, რა საკეთებს? საზოგადო კავებული იმ მაგითორდა რომ მე რა წავკეთებ ისინი? კი, ზუსტად მაინტერესებს. აი რა გიკოთავ შენი პროდიუსერი რომ ის განმავლობაში გამოყვიდე და აბა ვინ დაკვეთით მუშაობ? რატომ გაგდაკვეთავ ეს ჩაბჟირება ვერ გავგე ვინმე გითხრა რომ მე დაკვეთით მუშაობ? აა გეკითხები. და არ მუშაობ, დაკვეთითქო პასუხო. დევნის ობიექტი გახდა ინფოცხრის ჯგუფი გუშინ-ბოლნისის რაიონის სოფელ რაჭის უბანში, სადაც ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ზვედ ძიძიგურისა და ადგილობრივი მოსახლეობის შეხვედრა მიმდინარეობდა. ძიძიგურმა შეხვედრაზე ბოლნისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი დარეჯან ჩხეტიანი წარადგინა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც შეხვედრაზე ერთაწოდებული სარჯენტო KK ინფოს ჯგუფი გამოჩნდა და ინფოცხრის ჟურნალისტის ნინო ციხელაშვილის მიმართ პროვოკაციული კითხვების დასმა დაიწყო. ზვედ ძიძიგურმა და შეხვედრის სხვა მონაწილებმა KK ინფოს ჯგუფის ქმედებას პროვოკაცია უწოდეს. მუშაობის საშუალება მომეცი. ჟურნალისტის ხარ და მომეცი მუშაობის საშუალება. მომეცი მუშაობის საშუალება. მუშაობის საშუალება მომეცი რო დასრულდება მაშინ მილი. დინარი გორია თითავაშვილი. ჟურნალისტი კი არა ტერორისტები არა. აი შეიძლება ესეთი რაღაცა. ხელისუფლება უკვე პირდაპირ უშლის ასეთი ტიპის შეხვედრებს, მას აქ შექმნილი რაღაც ორგანიზაცია, რომელიც არის თითქოს ჟურნალისტური ორგანიზაცია, მაგრამ ეს არის პროვოკატორულ ვაი ჟურნალისტური რაღაცა მცდელობა და ჩვენ დღევანდელ ფაქტებს მე ვფიქრობ, რომ თქვენგან მასალების მოწოდების პრობლემა არ იქნება. დღევანდელი პროვოკაციები, რომელიც იყო ამ სააგენტოს მხრიდან განხორციელებული, მიწოდებული იქნება როგორც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობასთან, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან. ხალხს უნდა მოგწეს ამ ხელისუფლება არჩევანის საშუალება, არ იყოს ზეძოლა, დაშინება, იმედომ რომ ეს ხელისუფლება საგმარისი დროს მანძილზე ძალიან დიდი დაბირთა დაგიდოვა ამ ქვეყნისთვის. პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლისა და ინფორმაციის შეზღუდვის წინააღმდეგ ქუთაისელმა ჟურნალისტებმა ქალაქის თვითმმართველობის შენობის წინ აქცია სახელწოდებით თავისუფალი მედია შეზღუდვების გარეშე გამართეს. ჟურნალისტების თქმით, ბოლო პერიოდში მათ არეძლევა საშუალება დაესწრონ საკრებულოს ხდომებსა და თავისუფლად გადაადგილდნენ მერიის შენობაში. აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრის მოთხოვნით ჟურნალისტებმა ხელმოწერებით შეადროვეს და ქუთაისის მერიაში დატოვეს. ქუთაისში საკრებულოს ხდომაზე მუშაობის პრობლემა ამასთანავე მეცხრე არხსაც შეექმნა. დღეს ვაჟაობა წელსაც ტრადიციულად იმართება. ჩარდილში სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი, ელოდებიან ტრადიციულად ბევრ სტუმარს. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში შეგვიძლიათ ჩავდოთ ჩარდილი. ვისაუბრებიან ბიბლიური სიძველით და სიბრძნით და გვეუბნებიან მომავლისას. ამიტომ ყველა თაობას აქვს, არის მის, ამიტომ ყველა თაობას აქვს იმის საშუალება თავისი პრობლემები დაინახონ მის ხედვით, ენდონ და მიყვნენ მას აწყვეში უკეთესი მომავლისაკენ. ვაჟა მოახერხა და თავისი გონებითა და პოეტური ხედვით ამოხსნა სამყაროში არსებული ღვთიური წესრიგი. ადამიანებს კი ფასეულობათა ერთიანი სისტემის სახით მოქცა, ერთაშორის ინდივიდთა და ერთაშორის მეგობრული თანაარსებობის სრულყოფილი ფორმა. დღეს 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ევროპული ფასეულობათა გაზიარებით და აღიარებით გამოვკვეთოთ ჩვენი ევროპული გზა, დავამტკიცოთ, რომ ჩვენ პოლიტიკურად ვისწრაფით ევროპული ფასეულობისაკენ, 21 საუკუნეში ვაჟამ, ჩვენმა ვაჟამ ეს 19 საუკუნეში ეროვნული წაგიდან წამოსული პრიორიტეტებით, მისი ფრაზებით გვაჩვენა, რომ ჩვენ არა მარტო პოლიტიკურად და გეოგრაფიულად, არამედ მენტალურადაც ევროპის ღირსეული ოჯახის წევრები ვართ. საერთაშორისო კონვენციები, რომლებიც ძირითადად 20 საუკუნის მეორე ნახევარში იწერებოდნენ, ძალიან ბევრი თავი საერთაშორისო კონვენციების ერთ-ერთზე იმეორებს ფრაზებს ვაჟას სხვადასხვა წერილებიდან. ადამიანის უფლებათა საყოველთაო კონვენცია, საყოველთაო
კონვენცია იწყება ვაჟას ფრაზებით წერილიდან რას ქვია თავისუფლება ადამიანი იბადება თავისუფალ იგივე დეკლარაციიდან ყველაზე პოპულარული ფრაზები რომ ერთი ადამიანის თავისუფლება მთავრდება იქ სადაც იწყება მეორე ადამიანის თავისუფლება ვაჟა მოგახსენებდა ვაჟას ფრაზებით ესე ვიტყოდით თავისუფალი ადამიანი იქცევა ისე რომ თავისი ყოფა ქცევით არ უნებდეს სხვას ბოლო საუკუნეებში კაცობრიობა საზოგადოება მუდამ იბრძვის და იხცვის თავისუფლებისაკენ და ყოველთვის საზოგადოების ბრძოლა თავისუფლებისაკენ და ლტოლვა მათი გამარჯვებით მთავრდება ვაჟას სიტყვები თუ ვიტყვით იგივეს თავისუფლების ქურდები ბოლო ჟამს მუდამ დასჯილან მოგვახსენებდა ვაჟა და ისინი ისჯებიან მაშინ დღეს ბოლო ჟამი დგება მაშინ როდესაც საზოგადოება თვალებს ახელს ჩემს ბოლო გამოსვლებშიც და ჩვენი კოალიციის წევრების ბოლო გამოსვლებშიც ძალიან ხშირად ვიყენებ ფრაზას ძალა ერთობაშია ისე ვაჟას ფრაზას გავიხსენებდით მოძალადე ხელისუფლება უარს ამბობს ძალადობაზე უარს იტყვის ძალადობაზე მხოლოდ მაშინ დაფრთხება მგლის ხროვა როცა უმრავლესობა გადაწყვეტს ამას ცოტა დავამახინჯე ციტატა მაგრამ აზრი მე მგონი მოგაცოდეთ ძალიან საინტერესოა ვაჟას აზრის შეხცენება ისევ თუ დღევანდელ გლობალურ პოლიტიკას გავანალიზებ და გლობალიზაციის პირობებსაც განვიხილავთ ვაჟამ აქაც მზა ფორმულები მოგვაწოდა როდესაც მისტერიში მის ნაწარმოებში პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმი ამტკიცებს რომ ჭეშმარიტი პატრიოტიზმი არ ეწინააღმდეგება კოსმოპოლიტიზმს ჭეშმარიტი პატრიოტი ამავდროულად გახლავთ კოსმოპოლიტი ისევე როგორც ყველა გონიერი კოსმოპოლიტი არის კარგი პატრიოტი მე შევეცდები და ჩამოვაყალიბო ქართული ოცნება ვაჟას ხედვით ვაჟასებური ქართული ოცნება ეროვნულ იდეალებზე დაფუძნებული სახელმწიფო საკაცობრიო ფასეულობათა სრული სისტემით ჯანსაღი კოსმოპოლიტური მიზნებით ვიშრომოთ გავამდიდროთ ჩვენი ერი გონებრივ ზნეობრივ ამით შევიტანოთ ჩვენი თანხა საკაცობრიო ერთიანი საკაცობრიო სალაროში და დამკვიდროთ იქ ღირსეული ადგილი ვაჟას გზით ქართული ოცნების აღდენისაკენ ვიხდოდეთ მუდამ ქართველები ჭეშმარიტად ვაჟას გზით და ვაჟას სიბრძნით ჩვენ აუცილებლად მივახცევთ და ავიხდენთ ქართულ ოცნებას ძალიან დიდი მადლობა მე შეგახსენებთ ეს დახლდათ სოფელი ჩარდალი სადაც იმართება ყოველწლიურ ტრადიციად წეული დღესასწაული ვაჟაობა და შეგახსენებთ რომ გასული წელი ვაჟებშეულას 150 წლის თავთან დაკავშირებით იუნესკომ ვაჟას წლად გამოაცხადა რამდენიმე წუთში ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით ჩარდალს და უკვე ჩვენ კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ჩაგვერთება ეთერში ახალი 12-ზე აფეთრება მოხდა ავლაბარში გუშინ გამთენისას დაახლოებით 2-3 საათისთვის მეტრო ავლაბრისა და სამების ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯერჯერობით დაუდგენელი ასაფეთრებელი მოწყობილობა აფეთქდა. საინფორმაციო სარჯენტო ივერონის ცნობით შემთხვევის ადგილზე სამართალდამცველები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა ადგილობრივების თქმით აფეთრება საკმაოდ დიდი ხმა ჰქონდა. აფეთრების შედეგად მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მაღაზიის ვიტრინა დაზიანდა. ვაში 55 წლამდე მამაკაცის ცხედარი იპოვეს დღეს დილიდან ტყვის მარჯვენა სანაპიროსთან სამაშველო სამსახური და სამართალდამცველები მუშაობენ. სამაშველო სამსახურის თანამშრომლების ვარაუდით მამაკაცი დიდი ხნის დარდაცვლილი უნდა იყოს. ადრულზე კრიმინალური სამსახურის თანამშრომლებიც მივიდნენ გამოძიება უკვე დაწყებულია უბედური შემთხვევის ვადებს ექსპერტიზა დაადრეს. რომლის იდენტიფიცირება ჯერჯერობით არ მომხდარა.
შემოვიდა შეტყობინება, წალზე მოქონდა გვამი, გავედი თანაშენლების ადგილზე და ჩვენს მიერ იქნა გადმოყვანილი კატერით მეტეხის ეკლესიის მოპირდაპირე მხარეზე პრიჩალზე. დიდი ხნის გარდაცვლილია, იმიტომ რომ სახე პრაქტიკულად გაჭრებულია, რა და ზუსტი ასაცილებლად. Tragedia მოხდა ფოთში, მალტაყვაში 9 წლის ბავშვი დაიხჭო ის პლაჟზე მშობლებთან ერთად იმყოფებოდა თვითმხილულების თქმით შემთხვევის ადგილზე მისულ სამაშველო და სასწრაფო დახმარების სამსახურებს მოზარდი უკვე გარდაცვლილი დახვდათ. Სამედიცინო ექსპერტიზის შემდეგ დაღუპული ფოთის კლინიკური საავადმყოფოდან რუსთავში გადაასვენეს. Ოჯახი მალტაყვაში დასასვენებლად რუსთავიდან ჩავიდა. Plezi, mă gândesc, am să harvam babi, ce rostai din ceam masule bine, da sa sunt nevladat, scatele se pauși, da e gupa, tabal scalsim. Ხარაგაულის რაიონული საავადმყოფო ერთი წლის წინ ებრაულმა კომპანია ადითმა შეესყიდა, თუმცა ამ ხნის განმავლობაში რამდენიმე ოთახი ზედაპირული შეთეთრების გარდა საავადმყოფო შენობაში არაფერი შეცვლილა. Მატერიალურ ტექნიკური ბაზის არქონასთან ერთად სამედიცინო პერსონალი ხელფასების სიმწირესაც უჩივის. Როგორ პირობებში უხდება ხარაგაულის მოსახლეობა სამედიცინო პროცედურების სწავლა, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Ხარაგაულის რაიონში ერთადერთი საავადმყოფო მწვავე პრობლემის ფონზე მუშაობს. Საავადმყოფოს შენობა ავარიულია და რემონტს საჭიროებს, თუმცა მფლობელი კომპანიის მიერ დაფუძნებული შპს ადითი ხარაგაული საავადმყოფოს მოვლაპატრონობაზე აღებული ვალდებულებების შესრულებას ვერ ახერხებს. ამის მიზეზად ადითი ხარაგაულის ადგილობრივი ხელმძღვანელები კომპანიის თბილისის ოფისის პოზიციას ასახელებენ. უნდა დაწყილიყო მშენებლობა სტაციონარის. Ძირითადად ერთადერთი აი ეს იყო და დანარჩენი ახლა რავალდებულებაც აიღო ის კიკეთება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. საავადმყოფოს მეტ პერსონალისთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა დაბალი ანაზღაურება, რადგან მათი თქმით მფლობელი კომპანია შემოსავლის მეტწილ 60% თავად იტოვებს. შესრულებული სამუშაოს 35% გვაძლევს ჩვენ. Რასაც შევასრულებთ სამუშაოს 35%. ამ 35%-დან ხდება მე გადანაწილება ექიმზე და ექთანზე და სანიტარზე. 60, 30 და 10%. 60 ექიმს, 30 ექთანს და 10% სანიტარს. კეთევან აბრამიშვილის თქმით, ხშირად თანამშრომლებს ამ წირი ანაზღაურების მისაღებადაც პროტესტის ღიად გამოხატვა უწევთ. კომპანია ადითის თბილისის ოფისში კომენტარს არ აკეთებენ. Იმ მიზეზით, რომ ჰოსპიტალების გაერთიანების ხელმძღვანელი ამ დროისთვის ისრაელში იმყოფება. ჩვენ პროტესტი გამოუხატეთ თანამშრომლებმა ხელფასთან დაკავშირებით, იმან რომ არ ქონდა მიღებული მარტი, აპრილი, მაისი და ეს იყო ივნისის დასაწყისში. ივნისის დასაწყისში, ეს იქ სამთვიანი დავალიანება მაინც იყო. რაიონული საავადმყოფოს გარდა ხარაგაულში არის კიდევ ერთი კლინიკა, რომლის მშენებლობა ქართო ჯგუფმა გასული წლის დეკემბერში დაასრულა. თუმცა ობიექტის ჩაბარებამდე რამდენიმე დღით ადრე კლინიკაში ხარაგაულის გამგებელი რამდენიმე თანხლე პირთან ერთად შევიდა და სამუშაოების შეწყვეტა მოითხოვა. მას შემდეგ ახლა დაშენებული კლინიკა უფუნქციოდ არის დარჩენილი. პრემიერმა და ჯანდაცვის მინისტრმა საჯარეჯოს ახალი სამედიცინო ცენტრი დაათვალიერეს და მეტ პერსონალს შეხვდნენ. მათ მედიკოსებს ჯანდაცვის სექტორში არსებული გამოწვევები და რეფორმის ძირითადი მიმართულებები დააცნეს. ვანო მერაბიშვილმა და ზურაბ ჭიაბერაშვილმა ჯანდაცვის ხარისხის გაუმჯობესებასა და ამ მიმართულებით დაგეგმილ ღონისძიებებზეც ისაუბრეს. კლინიკამ ფუნქციონირება 2011 წლის დეკემბერში დაიწყო, სადაც ხოლმე კომპანია GPI ჰოლდინგმა საავადმყოფოს ასაშენებლად 2 მილიონამდე ლარის ინვესტიცია ჩადო. ეხლა უნდა სახელი მაინც მითხრა, რა ქვია. იმის გამო რომ დაზღვევის ჯანდაცვის ხარისხის გაუმჯობესებით გაიზარდა მიმართულების რაოდენობა, უფრო მეტი ადამიანი გადის მომსახურებას, კურნალობას, ოპერაციას ეტარებს. ამავე დროს ჩვენ ვიმუშავოთ ერთად სადაზღვევებთან, რომ ამავე დროს გაიზარდოს დაფინანსება, ხელფასები და დაფინანსება და ხარჯი გაწეული ამ სამავადმყოფოებზე. თიანეთის რაიონის სოფელ ზარიძეებში მცხოვრები ზურაბ იორამაშვილის ოჯახი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს. ამ ოჯახის პრობლემის შესახებ ვიდეო მასალას და ინფორმაციას ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. იორამაშვილების საცხოვრებელი სახლი 2012 წლის აპრილში მთლიანად დაიწვა. მესამე თვე 4-სულიანი ოჯახი ეზოში მდებარე სამზარეულოს ყოფილ ოთახში დაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. მათ არც სოციალური დახმარება არ აქვთ და ყურადღებას არც ადგილობრივი ხელისუფლება არ უთმობს. ოჯახის უფროსის გარდა ეზოში მდებარე ძველი სამზარეულოს ყოფილ ოთახში
ოთახში, რომელიც 15 კვადრატულ მეტრს არ აღემატება სამი ადამიანი ცხოვრობს. 74 წლის ნადია მეჭიორი, რომელიც საწოლს არის მიჯაჭული და ზურაბ იორამაშვილის ორი არასრულწლოვანი შვილი. 17 წლის არჩილ იორამაშვილი კოალიცია ქართული ოცნების თიანეთის შტაბის ახალგაზრდული ჯგუფის აქტივისტია. იორამაშვილების ოჯახის ნათესავია შტაბის უფროსი თამაზ მეჭიაურიც. იორამაშვილები ვარაუდობენ, რომ რეალური მიზეზი, რატომაც სოციალურ დახმარებას არ აძლევენ, სწორედ ეს არის. დაპირებები 1500 შესრულება 0. ივნისის პენსიაზე დედაჩემს უნდა მიეღოს სოციალური დახმარება. მიჩივლეს გამიჩირეს. შენი შვილი მუშაობს, შენ მანქანა გაქვს. არც მანქანა მაქვს, არც ჩემი შვილი არ მუშაობს. ეხლა ქართულოცნებაში აქტივისტი ახალგაზრდული. არც ხელფასი აქვს, ყოველ საღამო მოდის სახლში და სიგარეტს მეთხოვს. Tu vezi, ai zmau ra sigarete. Ai masa. Tu ki uchit kia, romelia uchit. Em cheli celi kia, cel de metia cea lui ne buli hal deda. Mașa uchit, im cea cu te bulhal sarul, da dahmare ba. Ați dahmare ba, cara peria, e ca de ti cheli pensiali, ai am o jahi și mă sau. Meti, manetiani era o manetiani. Rahauk. Rahauk. Mi-a dit ha dahmare ba, da, arge cu tritu. Ratu arge cu tritarvit. Ar vici la toată lucrurile. E ca un prorom, David, David, Bugenta, Rața, Mekonda, Gagwach, Napoleon, Pei, Daitoro. Sau se s-a hlico. Ხელვაჩაურის რაიონის სოფელი ერგე სასმელი წყლის გარეშეა სოფლის მცხოვრებლებს წყალი მეზობელი სოფლებიდან დაარტ. უწლობის გამო ზაფხულში სოფელს სხვადასხვა ინფექციის გავრცელების საშიშროებაც ემუქრება. ავზიდან წყლის დაჟონვის გამო სოფელში დიდია მეწყერის ჩამოწოლის ალბათობაც. Სიმედი ჰქონდა ძალიან დიდი, რომ გაკეთებულიყო და წყალი. Მაგრამ არ გაკეთდა. გაკეთდა უხარისხოდ. ომარ ასამბაძე ყოველდღურად სასმელ წყალს შორიდან ეზიდება. მის სოფელში წყალი უკვე წლებია არ მოდის. მის მსგავსად სახლში წყლის მისატანაც დღეში რამდენიმე კილომეტრის გავლა უწევს სოფელ ერგეს 80-მდე მცხოვრებს. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ერგესთვის წყლის პრობლემის მოგვარება ხელისუფლებამ 2008 წელს სცადა. სოფელში გაკეთდა წყალსადენი, რომლის მშენებლობაც 126000 ლარი დაჯდა, თუმცა დღეს ეს წყალსადენი უფუნქციოდ არის. ავზიდან წყალი მუდმივად ჯონავდა, რის გამოც ერგელების უწყლობას კიდევ ერთი პრობლემა, დამეწყრის საშიშროება დაემატა. საკრებულოს წევრი სულიკო მიქალაძე ხელისუფლებას თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. 2009 წელს 16000 ლარი სარემონტოდ გამოყვეს უკვე ამავე წყალსადენის სარემონტოდ. 2010 წელს 28000 ლარი, მაგრამ დღემდე მოსახლეობას წვეთი წყალი არ მიწოდებია. ხელვაჩაურის გამგებლის მოადგილე გურამ საფარიძე ერგელების ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ წყალსადენი არა უხარისხობის, არამედ დითოლობის გამო დაზიანდა. წყლის გაყვანა ინდივიდუალურ ოჯახებში მოსახლეობას უნდა მოეხდინა საკუთარი ძალებით. ეს პროექტი შედგა, უბრალოდ ის რას პროექტით იყო გათვალისწინებული, წყალი გადმოვიდა, მაგრამ რატომაც მოსახლეობამ ვერ მოახერხა აღნიშნულ სისტემაში მიერთება. გამგებლის მოადგილე ერგელებს წყალსადენის უახლოეს მომავალში შეკეთებასა და ამოქმედებას პირდება. უწყებათა შორისი კომისია მასთან შესული ორი ინფორმაციის შესახებ რეკომენდაციას ავრცელებს. პირველი მათგანი საჯარო მოხელეებისთვის მმართველი პარტიის მხარდასაჭერისიების შედრენას და პირადი მონაცემების შეგროვებას ეხება. კომისია აცხადებს, რომ ყველა სამინისტრო ამგვარ ფაქტს უარყოფს და ამ ინფორმაციის დამადასტურებელი მტკიცებულებები არც კომისიას მოეპოვება. მეორე რეკომენდაცია ოზურგეთის გამგებლის ილია ვაშაყმაძის ფარულ აუდიო ჩანაწერს უკავშირდება, რომელშიც ვაშაყმაძე საჯარო სამსახურის თანამშრომლებს პარტიულ დავალებებს აძლევს. განცხადებაში ნათქვამია, რომ კომისიამ ვერც ამ შემთხვევაში დაადრინა დარღვევის ნიშნები. შეიძლება ოზურგეთის საქმესთან დაკავშირებით ფარული აუდიო ჩანაწერი მეცხრე ახმა ჯერ კიდევ ერთი თვის წინ გაავრცელა. ასევე გაავრცელდა ამ საჯარო მოხელეთა ინტერვიუები, ვინც გამგებლის მხრიდან ამგვარი დავალებების დაცემას ადასტურებდა. საქართველოს პრეზიდენტმა ოპერის სოლისტი ცისანა ტატიშვილი ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით დააჯილდოვა. ჯილდო სახალხო არტისტმა ქართული საოპერო ხელოვნების განვითარებისა და პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის მიიღო. მიხელ სააკაშვილი პრეზიდენტის სასახლეში შეკრებილ ხელოვანებს ცისანა ტატიშვილის დამსახურებაზე ესაუბრა და ყურადღება მის განსაკუთრებულ ნიჭზე გაამახვილა. ჩვენთვის წარმოუდგენლად დიდი პატივია ქართული სახელმწიფო სახელით მისთვის იმ ორდენის გადაცემა, რომელიც ნამდვილად ატარებს მის სახელს, კერძოდ წყირვალების ორდენის ერთ-ერთი მთავარი საქართველოს ჯილდოსი.
როცა ეს ორდენი შეიქმნა, თუ ვინმეზე შეიძლება გეთქვა, რომ ერთ-ერთ პირველი უნდა მას მიცემოდა, ეს არის სწორედ გაბატონი ცისანა. ჩემთვის მოულოდნელი იყო დღევანდელ დღეს გავიგე, რომ მაჯილდოვებდნენ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბატონო პრეზიდენტო. და ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით ჩარდალს. ვაჟაობაზე სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი, დაიმართება დოღი, რომელიც ყოველწლიური ტრადიცია. დოღზე ერთმანეთს ადგილობრივები აჯიბრებენ და ისინი შემდეგ მთელი წლის განმავლობაში ატარებენ გამარჯვებულის სტატუსს. დღესასწაულთან დაკავშირებით ვაჟას სამშობლოში ძალიან ბევრი სტუმარი ჩავიდა, მათ შორის არის ჩვენი გადამღები ჯგუფი. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავს ნოდარ ჩაჩუას, ის მოგვიყვება რა ხდება ვაჟას სოფელში. ნოდარ, გამარჯობათ. დიახსოფო, დოგი ერთადერთი, ასე ვთქვათ, ერთადერთი სპორტული შეჯიბრება არ არის, რომელიც დღევანდელ დღესთან დაკავშირებით აქ ჩარგალში იმართება. აქ სულ ცოტა ხნის შემდეგ, როცა უკვე დამთავრდება აქ სახმუზეუმთან, ასე ვთქვათ, ოფიციალური ნაწილი, სადაც გამომსვლელები ანსამბლი გორდელა კერძოდ რამდენიმე, ასე ვთქვათ, შაურ ჰანგებზე შექმნილ სიმღერებს ასრულებენ. ასევე როცა მსახიობები დაასრულებენ უკვე ლექსებს ვაჟა-ფშაველას პოეზიიდან, ვაჟა-ფშაველას შემოქმედებიდან, უკვე შემდეგ აქვე ვაჟა-ფშაველას ეზოში გაიმართება, ასე ვთქვათ, ძველი საბრძოლო ხელოვნება, ხრიდოლში შეჯიბრება და აქ სწორედ გამოვლინდება დღესვე გამარჯვებული. დღევანდელი დღე და ეს დღესასწაული ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ, ასე ვთქვათ, ტრადიციად იქცა უკვე ჩარგალში. აქ მოდის უამრავი ადამიანი, როგორც აქ თავად ამ ხეობიდან, ასევე გვერდზე მეზობელი სოფლებიდანაც და ასევე დედაქალაქიდან. აქ იმყოფება დღეს უამრავი ცნობილი სახე, ასევე უბრალო ადამიანები, რომლებიც პატივს მიაგებენ თავად ვაჟა-ფშაველას შემოქმედებას და აღნიშნავენ 151 საიუბილეო წლისთავს. დღევანდელი დღის ღონისძიების და დღევანდელი დღის ორგანიზატორი კი თავად ვაჟა-ფშაველას თავმომავალია. დაობს და ამბობს, რომ თავად თავის თავზე, რომ 1862 წელს არის დაბადებული, მაგრამ ჩარლის საეკლესიო დავთრებში დღევანდელი რიცხვია მითითებული და ამიტომ იმის გამო, რომ მოძრავი თარიღი იყო ვაჟაობა, ხალხის მიერ შექმნილი იყო სასწაული, ძალიან ბევრი შეკითხვა მქონდა იმასთან დაკავშირებით, რას ვაკეთებდი ხოლმე დაბადების დღეს. და ბოლო წლებში და ყოველთვის რაღაცა ორიგინალურს მოვიფიქრებ ხოლმე, ჩემ თავს კი ვაკეთებ, მაგრამ ორიგინალური გამოდის, აქ ყველაფერი ესე გამოდის და ღონისძიებით აღნიშნავ ხოლმე ვაჟა-ფშაველას დაბადების დღეს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გამოიცემა ასევე ვაჟა-ფშაველას ხატვარ-კალიგრაფისტთა კავშირის მიერ გამოიცემა ვაჟა-ფშაველას 14 ტომეული, რომელიც იქნება რამდენიმე ენაზე, ასე ვთქვათ, ნათარგმნი, და რაც იმას ნიშნავს და როგორც აქ მომსვლელებიც ასევე აღნიშნავენ, ნიშნავს იმას, რომ ვაჟა-ფშაველა არა მარტო ქართველი, არამედ მსოფლიო მგოსანი იყო. ეს ქართულ პოეტს აქვსო, ჩემთვის ყოველდღე ვაჟაობა არისო, და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად მეურთიერთოთ ვაჟა-ფშაველას. ვაჟა-ფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ მსოფხედველობას, ცოცხალ შინაგან კონსტიტუციას, რომლის გარეშეც ძალიან ძნელია არათუ პოეტობა ან შემოქმედება, არამედ საერთოდ ადამიანობა. უკვე შემდეგ აქ ვაჟა-ფშაველას სახმუზეუმში ღონისძიების დასრულების შემდეგ და ასე ვთქვა სპორტული შეჯიბრებების დასრულების შემდეგ უკვე გამართება ქვევით ვაჟა-ფშაველას სახმუზეუმში ფოტოების გამოფენა და ასევე პრეზენტაცია იმ 14 ტომეულისა, რომელზეც უკვე გითხარით და რომელიც რამდენიმე ენაზე გამოვა. დღეს ჩვენმა მაყურებელმა ასევე ნახა აქ სხვა სტუმრებთან ერთად იმყოფება კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილიც. პირდაპირ ეთერში ჩარლიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. რეკლამის შემდეგ ეთერში უცხოეთ ის ახალი ამბები დავუბრუნდებით. ეთერში ახალი 12-ზე დაუცხოთში მიმდინარე მოვლენები. 20 ადამიანი დაიღუპა და 40-ზე მეტი დაშავდა ავღანეთში მომხდარი ტერორის შედეგად. მოკლულია პარლამენტის წევრი აჰმედ სამარგანი ქალიშვილის ქორწილში იმყოფებოდა, რა დროსაც ტერორისტმა თავი აიფეთრა. ეთნიკური უზბეკი აჰმედ სარდანი პრეზიდენტის მხარდამჭერი იყო და ავღანეთში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან პოლიტიკოსად მიიჩნეოდა. იულია ტიმოშენკოს წინააღმდეგ უკრაინის სპეცსამსახურის საიდუმლო ოპერაციის ჩატარებას ჯერმას განცხადებას ერთპრემიერის ადვოკატი ავრცელებს. დამცველის მტკიცებით უახლოეს მომავალში ტიმოშენკოს ხარკოვის ციხეში დააბრუნებენ. პალატიდან კვლავ ციხის საგანში იულია ტიმოშენკოს შეიძლება ხარკოვის საავადმყოფო დაატოვებინონ. ექსპრემიერის ადვოკატის სერგეი ვლასენკოს განცხადებით, ხელისუფლება მკურნალობის კურსის შეჩერებას და ტიმოშენკოს გისოსებს მიღმა დაბრუნებას გეკბავს. ხელისუფლებას ტიმოშენკოს პროცესის გაწელვის ერთადერთი მიზეზი აქვს. მთავრობა ცდილობს ევროპის ადამიანთა უფლებათა დაცვის სასამართლოში იულია საქმის განხილვა შეფერხდეს. ციხეში ტიმოშენკოს გადაყვანის შემთხვევაში შესაბამისი სამედიცინო მკურნალობა აღარ ჩატარდება. ადვოკატის ბრალდებებს ხარკოვის საავადმყოფოს ადმინისტრაცია უარყოფს. ექიმების განცხადებით, ტიმოშენკოს მკურნალობის კურსი გეგმის მიხედვით უტარდება და ამ ეტაპზე ექსპრემიერის საავადმყოფოდან ციხეში დაბრუნება არ იგეგმება.
Нет, абсолютно. Тимошенко савац ყოფოდან გაწერის შესახებ ერთი სიტყვაც არ უთქვამთ. Ეს დაგეგმილი არ არის. Ჩვენ გაგრძელებთ ჟურნალობის კურსს იმ გეგმის მიხედვით, რაც ბატონმა ჰამსმა გაგვაცნო სანამ წავიდოდა. Ყველაფერი წინასწარ გაწერილია და გეგმის მიხედვით ხორციელდება. Თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით იულია ტიმოშენკოს გასულ ოქტომბერს 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. იანუკოვიჩის ხელისუფლება ტიმოშენკოს რუსეთთან ბუნებრივ აირთან დაკავშირებით დადებულ ხელშეკრულებას ედავება. 51 წლის ექსპრემიერი ბრალდებებს უარყოფს. ტიმოშენკოს პატიმრობა ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში დაგბეს. Დიდი ბრიტანეთის ფლოტის ყველაზე დიდი სამხედრო ხომალდი ლონდონში შევიდა. ოლიმპიადასთან დაკავშირებით გაერთიანებულ სამეფოში უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომებია მიღებული. მდინარე თემზაზე ვერტფრენმზიდი გამოჩნდა, რომელიც ოკეანეში ოპერაციების ჩატარებისთვის არის განკუთვნილი. უსაფრთხოების სამსახურთან ერთად ლონდონში დამატებით 3500 სამხედროა მობილიზებული. დიდ ბრიტანეთში შეზღუდვები დაუწეს და სამოქალაქო ავიაციას. შეიცვალა ფრენის კურსები ლონდონის ოლიმპიადას სტარტს 27 ივლისს აიღებს. Ეს თვითმფრინავი შეერთებულ შტატებში არეგისტრირებული სამივე დაღუპული ამერიკელია. თვითმფრინავი ასაფრენ ბილიკს გაცდა და ტყეში ჩამოვარდა. Авиакатастрофа საფრანგეთში მცირე ზომის კერძო თვითმფრინავი პოპულარულ კურორტ სენტროპესთან ახლოს აეროდრომზე დაშვებას ცდილობდა, რა დროსაც ასაფრენ ბილირს აცდა და კატასტროფა განიცადა. Თვითმფრინავის ჩამოვარდნის შედეგად ბორტზე მყოფი სამივე ადამიანი დაიღუპა. Განაგრძობთ გამოშვებას. სილვესტერ სტალონეს ვაჟი გარდაცვლილი იპოვეს ჰოლივუდის ვარშავის შვილი 36 წლის სედი სტალონე რეჟისორი და მსახიობი იყო. ის ლოს-ანჯელესში საკუთარ სახლში დაიღუპა. ჯერჯერობით უცნობია გარდაცვალების მიზეზი. სიკვდილამდე სედი სან-დიეგოში კომიკოსთა ფესტივალზე იმყოფებოდა. სედი სტალონე მამასთან ერთად ცნობილ ფილმ „როკი 5-ში“ იღებდა მონაწილეობას. Ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთრში 3 საათზე დავბრუნდებით. დაგველოდებით.